მადლობა უბრალოდ პატარა და ფრაგმენტს ვიტყოდი აქ ცრებთან დაკავშირებით. ერეკლე მეორემ, როდესაც მისი შვილი ათრა, ეს ჩვენ ვიცით უცხოელებისგან, რომლებიც მისიონერები საქართველოში, მკვლევარები, რომლებიც იმყოფებოდნენ და ისინი შემდეგ წერდნენ თავიანთ გამ წიგნებში, რომ საქართველოში არის მეფე, რომელმაც პირველმა ათრა მისი შვილი, რომ პასუხისგებლობა ქონოდა მეფეს ქვეყნის წინაშე და ამიტომაც ათრა მისი შვილი. მაგრამ ინფექციების ისტორია საქართველოში ბევრად უფრო ადრინდელი, ასე ვთქვათ, ისტორია აქვს. მაგალითად, იგივე ანატორი სოფელი შავხევსურეთში, როდესაც ფელის სოფლები კი სოფელი გადაშენდა და ნასახლარად იქცა აი ამ ინფექციის გამო და როდესაც ადამიანები, ვისაც ოდნავ კი რამე სიმპტომი ექნებოდათ, აკლდამებში სხდებოდნენ და გარდაცვალებას იქ ელოდებოდნენ, რომ არ გადაზდებოდა. და ცნობილია, რომ ესე იგი გუშაგები ისხდნენ იარაღით, თოფით, რომ სოფლიდან არ გასულიყო ვინმე, რომ და ამიტომაც იყო ლოკალური და მთელ ქვეყანას მაშინ არ მოედო და გადაარჩინეს. კი. ამაზეც უნდა გავამახვილოთ, რა თქმა უნდა, ყურადღება. ახლა რაც შეეხება თემას, რომელზეც მე რამდენიმე კვირის წინ თქვენ გესაუბრეთ, მაშინ ერთი ფოტოს ისტორია მოგიყევით და გაჩვენეთ ერთი ფოტო, რომელიც შესაძლოა ნიკო ფიროსმანი ყოფილიყოს. იცით თქვენ, რომ რამდენიმე ფოტო ვერსია არსებობს იმისა, რომ ამტკიცებენ თითქოს, რომ ის ნიკო ფიროსმანია, მაგრამ ჩვენ გვაქვს ერთი ორიგინალი ფოტო ნიკო ფიროსმანის, რომელიც გადაღებულია ფოტოგრაფ ედუარდ კლარკის მიერ და დანარჩენი სხვა ყველა ფოტო, რომელიც კი საუკუნის განმავლობაში მხატვართან, გენიალურ მხატვართან დაკავშირებით გავრცელებულა, ყველა ფოტო დარდებოდა აი ამ ფოტოს. აბა, გავს თუ არა? აი ეს ერთი ვიცით, რომ დანამდვილებით ნიკო ფიროსმანია, დანარჩენებზე კი გვაქვს ვერსიები. მოდით ნახოთ შემდეგი ფოტო, რომელიც მე რამდენიმე კვირის წინ გაჩვენეთ. აი ეს ფოტო, რომელიც გაფერადდა და თითქოს არის ვარაუდი, რომ ესეც ნიკო ფიროსმანია. ეს ამოღებულია ერთ-ერთი ფოტოდან, რომელიც გადაღებულია თითქოს ნიკო ფიროსმანის პატარა მეგობრის, პატარა ბიჭუნას გარდაცვალებას უკავშირდება. გასვენებაშია თითქოს მხატვარი მისული და იქ არის გადაღებული ეს ფოტო. გვაქვს კიდევ ერთი ფოტო, რომელსაც არქივი ინახავს. ეს არის, როდესაც ნიკო ფიროსმანი მუშაობს რკინიგზაზე და იქ თითქოს, უბრალოდ ეს ისტორიულად ცნობილი ფაქტია, რომ კონდუქტორი იყო, მაგრამ სავარაუდოდ ფიქრობენ, რომ ესეც ნიკო ფიროსმანია. მემუხრუჭე კონდუქტორი. კი ბატონო. და ნახოთ ერთი ფოტო, რომელიც 1960-იან წლებში გავრცელდა. აი ამ ფოტოზე ხედავთ ორ სცენას. ერთი არის პორტრეტი უშუალოდ, რომ თითქოს ეს ნიკო ფიროსმანია და აი ეს ფოტო აი ამ საზოგადოები აი ამ კადრიდან არის აღებული და თვითონ აი ეს ფოტო არის გაჩერებული კადრი ქრონიკიდან, რომელიც ასახავს მეცენატ დავით სარაჯიშვილის გასვენების დღეს. ვარაუდობენ, რომ აი ეს კადრები, აი ეს ქრონიკა, რომელიც ასახავს დავით სარაჯიშვილის გარდაცვალებას, თითქოს აი აქ იყო მისული ნიკალა და სწორედ შემთხვევით მოხვდა კადრში. აი ეს მასალა, რომელსაც თქვენ ახლა კადრში უყურებთ, უნიკალური მასალაა. ეს მხოლოდ ერთხელ გავიდა საბჭოთა ეკრანებზე და მას შემდეგ ეკრანებზე ეს არ ყოფილა. შესაბამისად, როდესაც მე ეს ისტორია თქვენ მოგიყევით მაყურებელთან ერთად, მე გამომეხმაურა სცენარისტი ქალბატონი ნონა გამბაშიძე, რომელმაც მითხრა, რომ არსებობდა და მან იცოდა ამ ვიდეოს არსებობის შესახებ, სადინახებოდა ის და როგორ მოხდა მისი გამოყენება დაახლოებით 15 წელი ისინ, როდესაც დავით სარაჯიშვილზე მზადდებოდა დოკუმენტური ფილმი. მაშასე ჩვენ უკვე შემოგვიერთდა ქალბატონი ნონა გამბაშიძე. დილამშვიდობისა. მოდით მაყურებელი რომ არ დავაბნიოთ, მარტივად აუხსნათ. აი ეს კადრები, რომელსაც ახლა მაყურებელი ეკრანზე ხედავდა, აი ეს კადრები გადაღებული 1911 წელს და გამოყენებული იქნა რამდენიმე წლის წინ. აი ეს მონაკვეთი მოგიყევით. პირველად აი ეს კადრები ვნახე, დაახლოებით 71-72 წელი იყო, როდესაც ერთი ჩვენი რეჟისორი დოკუმენტური ფილმების კინოსტუდიის გიმო ნავადიშვილი რაღაცა ფილმს იღებდა და ჭირდებოდა ძველი თბილისი და აი ეს კადრები გამოჩნდა. Ну, машин ვიდეო არ იყო, რა თქმა უნდა, კინოკადრი იყო
და ერთმა თქვა რომ ესო ფიროსმანს როგორ გავს ეს კაციო და დაცინეს ფიროსმანი არა ეხა საიდან მოიგონებო და მე ვერ მთქვა ეცი რომ ერთადერთიო ცოცხალი ადამიანი ვინცო დარჩაო და ვინც იცნობდა პირადად ფიროსმანს ბატონი ლადო გოდიაშვილიო და იქნება მოიყვანოთ მართლა რაღაცა გავსო და გააგზავნეთ მანქანა მოიყვანეთ ბატონი ლადო შემოვიდა ბატონი ლადო და უთხარით რომ აი ხა გაჩვენებთ კადრებს და ექნებ თქვენ ვინმე იცნოთ იჯდა ახლა რა თქმა უნდა უყურებდა და უცებ წამოვარდა და ნიკალაო იყვირა რომ დაინახა მოდით ახლა აი ეს კადრი ვაჩვენოთ მაყურებელს ეკრანზე რომელ კადრზეც ლადო გუდიაშვილმა თქვა რომ ის არის ნიკო ფიროსმანი მოდით რეჟისორს თხოვოთ გაუშვათ ჯერ კადრები რომ აი სცენა ნახეთ აი ამ სცენა ჩვეულებრივად გასვენებაა თქვენ და აი გააჩერეთ კადრი კიდე გაუშვით რომ უკეთესად გააჩერეთ გააჩერეთ მოდი ხა მე გადავინაცვლებ ისევ მონიტორთან დაკონკრეტე დაზუსტებისთვის მოკლედ მაყურებელ თქვენ ამბობთ რომ ლადო გუდიაშვილი როდესაც მოიყვანეს კინოცენტრში როდესაც კინოსტუდიაში როდესაც მას აჩვენებენ კადრს გადამოწმებისთვის ის აი ამ ადამიანზე ამბობს რომ არის ნიკო ფიროსმანაშვილი აი ეს მოდით კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ აი ამ კადრს დავაბრუნოთ უკან რომ გასვენების სცენაა და სრულიად შემთხვევით მონტაჟის ანუ როგორც ქალბატონი ნონა ამბობს ერთ-ერთი ეპიზოდის აი ეს ყურების დროს ვიღაცამ თქვა რომ ეს ნიკო ფიროსმანია გავსო მე ამს გავს ეს მე მოიყვანეს მხატვარი ლადო გუდიაშვილი რომელიც ფიროსმანთან მეგობრობდა და ბუნებრივია ახლა მარტივად შეეძლო ხო ამოცნობა მან თქვა რომ ეს ნიკო ფიროსმანია მაგრამ მოდით ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთან აი ეს კადრები ქრონიკა დავით სარაჯიშვილის გარდაცვალება ეს გარდაიცვალა 1911 წელს ანუ 1911 წელს არის ეს ქრონიკა გადაღებული ჩვენ ზუსტი ცნობები ფიროსმანის დაბადება და გარდაცვალებასთან დაკავშირებით არა გვაქვს ძალიან ზუსტი მაგრამ პირობით თარიღად აღებულია 1862 წელი თუ კი ნიკო ფიროსმანი 1862 წლის ანუ დაიბადა და 1911 წელს ამ კადრში თუ ჩანს ის სავარაუდოდ 49 წლის უნდა იყოს ახლა თანაწამყვანებსაც გეკითხები. ახალგაზრდაა ჩემი ახლა. ახალგაზრდა. გაცილებით ახალგაზრდა. ეხა მესმის რომ ხმელი, თხელი, გამხდარია, მაგრამ არ ვიცი 49 წლის ადამიანს ეს გავს თუ არა. მე მგონია მოგვიანებით ხო უარყო ეს ინფორმაცია, ხო? არა, ეს ცნობა არ არის სწორი თურმე, ხო? ნორმ გუდიაშვილმა მერე გადათქვა თვითონ რომ არა შემეშალა და არა. ჩვენ ეს ცნობა ვიცით რომ ეს იყო გუდიაშვილმა ასე დაადასტურა. დიახ. მე 15 წლის წინ იყო ერთი ძალიან კარგი რეჟისორი თენგიზ ნოზაძე. დიახ. რომელმაც გადაიღო დოკუმენტური სრულმეტრაჟიანი ფილმი დავით სარაჯიშვილზე. და იქ ის კადრები არჩევიდა მაშინ იმ ფილმში რაღაც ეს მასოზე. პირველი შემთხვევა იყო რომ აი ეს დავით რახან დავით სარაჯიშვილზეა ფილმი, ეს კადრები შევიდა. და რომ ნახე მე თქვენი გადაცემა, უცებ გამახსენდა რა ჩვენ გვაქვს ეს ფილმი. აჰა. და მინდოდა რომ ხებსაც ენახათ. როდეს აი ამ ადამიანების მეხსიერებაში, თქვენს მეხსიერებაში აი ეს სცენა, როდესაც გუდიაშვილმა თქვა რომ ის ფიროსმანია, ასეც დარჩა, ანუ არ გამოხმაურებიან კვლევარები, ანუ არა, არა, გაგრძელება მოყვა. არავითარი გაგრძელება არ მოყოლია, იმიტომ რომ მე მგონი კვლევარებს არც გაუგიათ ეს ამბავი. ვერ გეტყვით ახლა, ეს არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, ხა ბატონი ლადო იყო ერთადერთი, ვინც ცოცხალი დარჩა, ვინც იცნობდა კარგად ნიკო ფიროსმანს. კი ბატონო. და ეს სცენა ფრაგმენტი 1911 წელს გადაღებული მოხდა აი ამ ფილმში. მოხდა ამ უკვეს სრულმეტრაჟიან ფილმში დავით სარაჯიშვილზე. აჰა. და სადიქტორო ტექსტი ჩემი იყო და იმიტომ კარგად მახსოვს ეს ფილმი. და თქვენი გადაცემა რომ ნახე გამახსენდა და მინდოდა რომ სხვებსაც ენახათ.
ჩვენ ეს მნიშვნელოვანი იყო, ჩვენ არ ვამტკიცებთ და არც თქვენ შემთხვევაში არ ვამტკიცებთ, რომ ეს მაინც და მაინც ნიკო ფიროსმანია, უბრალოდ ჩვენ ვერ ვარაუდს გამოვთქვან და თქვენ რომელიც ხართ ჩვენთვის წყარო, გვინდო და ეთერში გეთქვათ, რომ დიახ, ნამდვილად ლადო გუდიაშვილმა, იმიტომ ეს ერთ-ერთი ვერსია იყო. ერთ-ერთი ვერსია, რა თქმა უნდა. ანუ მაინც ვერსიათ რჩება ეს. Ну, არ ვიცი, ხა ბატონალადონ პირდაპირ ხო გითხარი, წამოხდა და ნიკალაო იყვირა და ხა ვერ გეტყვით ხა, რა იფიქრა მაშინ? კი ბატონო. მოკლედ, ხა ბატონი ნონა გამბაშიძე იყო ჩვენი სტუმარი, სცენარისტი, რომელიც რა თქმა უნდა დღესაც მუშაობს და სხვათაშორის დღეს დაბადების დღეა იუბილეა. გილოცავთ, გამბაშიძე. მადლობა. ჯანმრთელობა მოგცეთ. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ეს ისტორიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, თუნდაც ის რომ გუდიაშვილმა თქვა რომ ეს ფიროსმანია და რომ ამის მომწრე იყავით. ესე მინდა თქვა რომ ჩვენ კინოსტუდია მემატენეს უნიკალური არქივი აქვს მე-19 საუკუნიდან დაწყებული. უნიკალური არქივი, რომელიც არავის არ აინტერესებს. მოვალთ მაგარ კი ვამბეს. დიდი მადლობა გავიტანე, წარმატებები გესურვებ, ჯანმრთელობა. დიდი მადლობა.